გამარჯობა. კომპანია კვირიკეს ეთერში თქვენ უყურებთ გადაცემას საუბრები მოძღვართან. მე ნათია ხუცეშვილი ვარ და დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ მოძღვრის და მრევლის ურთიერთობა. რაც შეეხება იმ მოძღვარს, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით ისაუბრებს დღეს სტუდიაში, ეს გახლავთ ლორის წმინდა გიორგის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლევან ჯანაშია. Ამაო, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, დაგლოცეთ. მერთმა დაგლოცეთ და გაგახარეთ. Mama, პირველი კითხვა, რომელიც მინდა დაგისვათ, აი ხშირია ისეთი შემთხვევები, როცა ადამიანები ამბობენ, რომ წამთხმერთი ეკლესიაშიც მიდიან, სანთელსაც ანთებენ, მაგრამ არ სურთ, რომ ყავდეთ მოძღვარი. აი ესეთ ადამიანებს რას ეტყოდით? რატომ არის აუცილებელი სულიერი მოძღვრის ყოლა და რა როლი აკისრია მას ქრისტიანის ცხოვრებაში? Დიდი მადლობა შეკითხვისთვის. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ სახარებიდან უამრავი მაგალითი გვაქვს, თუ რა მნიშვნელობა აქვს ქონდა და აქვს მოძღვარს ძველ თუ ახალი აღთქმის, ასე ვთქვათ, ცხოვრების წესში. უფალი ეუნება მოციქულებს სახარებაში, რომ თქვენ მოგეცემათ ხელმწიფება, რომ ვისაც შეკრავთ, შეკრული იყვნენ და ვისაც გახსნით, ისინი, ასე ვთქვათ, ხსნილი. ეს ნიშნავს იმას, რომ ვისაც ეს იყოს სუფთა ის, ასე ვთქვათ, პრინციპი, რომელიც დღევანდელ დღეს მოქმედებს აღსარების მეშვეობით მღვდელთან ურთიერთობაში, რადგან მას ჰქონდა უფლება, ვისაც მიუტევებდა ცოდვებს, მიეტევებოდათ მათ, და ვისაც არ მიუტევებდა ცოდვებს, რა თქმა უნდა, ისინი ცოდვები, მათი ცოდვები მიუტევებელი იქნებოდა. სწორედ ეს ურთიერთობა, ეს სიტყვები ჩვენ აუცილებლად გვაფიქრებს იმაზე, თუ რა აუცილებელია მოძღვრის ყოლა, თუ რა მნიშვნელოვანია, რადგან ყოველი ადამიანი, რომელიც ტაძარში მიდის, სანთელს ანთებს, ალბათ მას ძალიან კარგად უნდა ქონდეს გაცნობიერებული, რომ ითხოვს არა სიმდიდრეს, არა ბავშვად, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ბევრი ადამიანი ამისთვის მიდის ტაძარში, რომ რაღაცა განსაკუთრებული სათხოვარი იყოს შეიძლება მისთვის. მაგრამ ეს განსაკუთრებული სათხოვარი მისთვის არის მატერიალური კეთილდღეობა და შირ შემთხვევაში მისი ლოცვა, აი ამგვარად შემოიფარგლება და ხშირად გავართ ფარისევლის ლოცვას, რომელიც ყვედრი და მეზვერეს და ეუნებოდა, რომ გმადლობ შენ უფალო, რადგანო არა ვარო ესეთი ადამიანი, როგორც მეზვერე არიო ხალსო, ზედმეტი გადასახადების გამო ამწარებსო, მე ყველაფერი მაქვსო, და ასე ვთქვათ, იქებს თავის თავს და შესაბამისად თითქოს და მადლიერია. მაგრამ ჩვენ ხედავთ და სახარებიდან ვსწავლოთ იმას, რომ ესეთი მიდგომა, ესეთი ლოცვა, ესეთი შესვლა ტაძარში, სანთლის ანთება, არანაირ, ასე ვთქვათ, სარგებელს ადამიანს არ აძლევს სულიერ ცხოვრებაში. პირიქით, ესეთი ადამიანი რაღაცნაირად უფრო გაუმართლებელი გადის ტაძარში, რადგან ის ტაძარში შესვლაც ვერ გაუცნობიერებია, ვერ გაუცნობიერებია იმ სანთლის დანთებაც. ხშირად წმინდა მამები გვასწავლიან, რომ ტაძარში სანთლის დანთებით ადამიანი ეკლესიური ვერ ხდება. ეკლესიური ხდება მცნებების დაცვით, ეკლესიური ხდება სინანულით, ეკლესიური ხდება აღსარებით, ეკლესიური ხდება ქრისტესთან ზიარებით. თუ ადამიანი აღსარებელი არ არის, მაზიარებელი არ არის, უფალი ამბობს, რომ ვინც არ იქნება, ასე ვთქვათ, ვინც არ იქნება თანაზიარი, ვინც არ იქნება მაზიარებელი და ვინც არ მიიღებს, ასე ვთქვათ, სისხლდაყურს, მას არ ექნება წილი ჩემთან. ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ადამიანი მოძღვართან არ მივა, თუ ადამიანი თავის ცოდვებს არ ჩაუფიქრდება, არ აღიარებს მას და სინანული არ ექნება ამ ცოდვებზე, მაშინ ბუნებრივია ის ყველაზე მთავარს გამოეთიშება, რაც არის ქრისტეს სისხლის და ხორცის, ასე ვთქვათ, სისხლსა და ხორცს ზიარება. რაც შეეხება იმ საკითხს, თუ მაინც და მაინც რა აუცილებლობას წარმოადგენს მოძღვარი ადამიანისთვის. ძველ აღთქმაში და როგორც ასევე ახალ აღთქმაში, უფრო კარგი იქნება თუ ახალ აღთქმაზე ვისაუბრებთ, რადგან ეს შეიძლება ითქვას, რომ უფრო ნაცნობი არის დღევანდელი ახალგაზრდობისთვის. მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ ძველიც და ახალი აღთქმაც, ბიბლია, ეს არის ერთი წიგნი, ასე ვთქვათ, ერთი სახელმძღვანელო, ყველაზე დიდი წიგნი, ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი, და ალბათ ყველა ადამიანი, რომელიც წაიკითხავს ახალ აღთქმას, აუცილებლად მას დააინტერესებს ძველი აღთქმის ცხოვრებაც, რაც ხშირ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ერთმანეთისგან არც უნდა გაიყოს და არც არის გაყოფილი. ერთადერთი, რაც შეიძლება მივაქციოთ ყურადღებას, იმ ადამიანის სულიერი მდგომარეობაა, თუ რატომ ამბობს ეს ადამიანი უარს მოძღვართან ურთიერთობაზე. არის ხშირი შემთხვევა, როდესაც ამ ადამიანებს ცხვენიათ რაღაც ისეთი
Caudit ce eleba iubnen dasne ulebulni, romulibic titkos da eseti complexis gamo uar satkme uines, mat mozgvartan urti ertu baze. Mătă șamt hovași aris holna, roța armgera. Ho, armgera. Mașin zalean gauge bariari, rodisac adamiani modist azarși, da santel santevs, ho, vistui santevs, tuman mas cams, da caugit hau, sertxel main, sahareba. Gacnubili aris adamiani mociculebis cohorebas, ho, mașin უფრო ნაკლები ასე თქვა შეკითხვა დღეს იონესინელი ამბობს რომ მორწმუნე უბრალოდ მონაზონისათვისო ყველაფერიო შეკითხვის გარეშე არის ამ ქვეყანაზე მას არანაირი შეკითხვა არ უჩდება იმ დაშვებაზე რაც ღვთისგან არისო მაგრამ ურწმუნო ადამიანისთვის რაც არ უნდა ხილული იყოს მისთვის ყველაფერიო ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ შედება ანუ შეიძლება ვამბობთ, რა გვინდა მოძღვარი, რა გვინდა აღსარება, რა გვინდა ზიარება, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან გაუგებარი არის ხოლმე ადამიანს ის ადამიანი, რომელიც ეკლესიაში მოდის, რისთვის მოდის. მაგრამ თუ გააცნობიერებს ეს ადამიანი, რომ მას ასე ვთქვათ, უფრო ღრმად ჩახედავს მის სულს, კარგად ასე ვთქვათ, გაივლის იმ გულის შრეებს, რომელიც მას აუცილებლად მიიყვანს შინაგანის სინდისის გაღვიძებამდე მას აუცილებლად გაუჩნდება სურვილი. თუმცა შეიძლება ისიც იყოს, რომ ეს ჩვევა, ეს წესი, რომელიც ესე გამჯდარი არის თითქოს და ტრადიციულად ყველა ადამიანში, საკმაოდ კარგიც და ნორმალურიც არის, რომ ყველა ადამიანი რაღაცნაირად ერთ დროს ვერ მოვა ეკლესიაში, ყველა ადამიანი ერთ დროს ვერ იქნება მოძღვართან ურთიერთობაში. ყველას თავისი დრო აქვს, როგორც მოციქულების შემთხვევაში იყო, როდესაც მაცხოვარი მოევლინა ამ ქვეყანას, და იწყებს გადაგებას და იწყებს შემოიკრიბოს მოწაფეები, ყველას ერთდროულად ერთ დღეს არ მოიკრებს მას. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ მათემახარებელს, ასე ვთქვათ, სხვა დროს მოიწვევს პეტრეს და იოანეს თავიდან და ანდრიას თავიდან მოიწვევს ყველა სხვადასხვა დროს, შეიძლება ითქვას. რაც ნიშანია იმისა, რომ ჩვენც ადამიანები ყველანი მოწოდებულები ვართ, მაგრამ როდის გავხდებით რჩეულები, ეს რა თქმა უნდა ჩვენზეა დამოკიდებული, მაგრამ თუ ვიჩქარებთ და ამ ნაბის სწრაფად გადავდგავთ და ჩვენთვის მოძღვარი იქნება ჩვენი სულიერი ცხოვრების სამკლევი, რაც აუცილებელია, რადგან იმდენი კითხვა ჩნდება იმ ეკლესიაში ყოფნით და იმ უბრალო სანთლის დანთებითაც კი, რომ ადამიანი თუ მხოლოდ და მხოლოდ თავისი აზრებით იხემძღვანილებს, მხოლოდ და მხოლოდ თავისი ასე ვთქვათ ფიქრებით იქნება, ფიქრებით დაიწყებს, გაიაროს ეს გზები, ძალიან ცუდ მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს, რადგან მან არის ის ხშირ შემთხვევაში შეიძლება იმაზეც პასუხიც კი თუ რომელი წიგნი წაიკითხოს რომელმაც მას შეიძლება სწორი აზრი მისცეს და სწორი ასე ვთქვათ აზროვნება ჩამოუყალიბოს კი ამისთვისაც კი მოძღვართან შეკითხვა ძალიან დიდ სარგებელს გვაძლევს ჩვენ როდესაც უსვავთ მოძღვარს დაუშვათ იმ შეკითხვას რომ აი რომელი ლიტერატურა წავიკითხოთ საიდან წავიკითხოთ თუ ადამიანი დამწყებია ახალი მოსულიერ ტაძრიდან, მას რა თქმა უნდა სხვა სულიერი საფკვების, ასე ვთქვათ, მიღება ესაჭიროება, როდესაც ადამიანი უკვე გაძლიერებულია ცოტა რწმენაში, რა თქმა უნდა, მას სხვა მდგომარეობიდან და სხვა გადმოსახედიდან უყურებს მოძღვარი და ეტაპობრივად მისი სული, რა თქმა უნდა, უფრო ნაყოფიერი ხდება და უფრო მისი ცხოვრება, უფრო ეკლესიური ცხოვრება, უფრო შინაარსიანია. მაგრამ როდესაც ჩვენი თვითონ თითქოს და აი მოძღვარი არ გვინდა და ჩვენი თავი გყავს რა თქმა უნდა მოძღვრად. და ზუსტად ასე საუბარი მეგოვართა. ამბობდა რომ კითხვა მოვადება და უკვე დაიწყეთ ჩემით პასუხების გაცემა ამ კითხვაზე. ხო, აი ხშირ შემთხვევაში ესეთი პასუხები რახან არ აგვაქვს. შეიძლება მარც მშობლები ყავდეს იმდენად ეკლესიურები რომ მათ ვკითხოთ ხშირად ეკლესიაში მეგობარს რო ვკითხოთ აი გცხვენია ხოლმე რო გვერიდება მას ვკითხოთ და ზოგჯერ არის რომ მოძღვართანაც გვერიდება ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი, მაგრამ ალბათ მოძღვართან ყველა თემაზე შეიძლება ილაპარაკოს ადამიანმა. თუ ადამიანი ცოდვაზე ლაპარაკოს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში მას აუცილებლად უნდა გაუჩნდეს აზრი იმისა, ფიქრი იმისა, რომ ვინ არის ამ ადამიანს იქნებ შევხვდე და ველაპარაკო და რაღაცა ჩემი სულისთვის სასარგებლო იყოს. თუ სულისთვის არა, ხორცისთვის მაინც რაღაცა შედეგი მოგვიტანოს ჩვენ. ამიტომ ის რო ადამიანს სულიერი გზამკვლევი ყავდეს, ეს აუცილებელი არის და ძალიან საჭირო არის და მე ყველას ვურჩევდი რომ ის ახალგაზრდობის წლები, ეს ბავშვური ასაკი დანვე იყვნენ ეს ადამიანები ეკლესიაში, მოძღვრის მორჩილების, ლოცვა-კურთხევის შემსრულებლები და რაც მთავარია ისინი ამით ყველაზე დიდს მიიღებენ.
რაც არის მაცხოვრის სისხლი და ხორცი. Ხსარების გარეშე, შენდობის ლოცვის გარეშე, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია მივახლოთ იმ საიდუმლოებას, რასაც ზიარების საიდუმლო ქვია. ამიტომ ამაში ყველაფერში ჩვენ გარდა ამისა ძალიან ბევრ ამაში შეიძლება ძალიან დიდი სარგებელი მოგცეს სულიერმა მოძღვარმა. Ai mai șemde gucurat miva adamiani, inasram de rom, da da itzkos, e corsia și siarul, au des moțoare, rogonul ta și arcios, manes moțoare, te zogă de tram, din at nișneluani, da gamarțle, asta, cu atât adamiani, itzkos, ziebas, moțoresas. Alba, dicit, și la taris homero, dicit, ce un vurce, ce un megobrev stroța, vedeți, da, amatoi moțvar, tanicit, escargi moțvar, iat piliam, șuidia, mesa, arari, argagi brazdeba, argagi jardeba, noge pereba, upromet drozdagit mos. Și știm cu ea și rodisat, ce un namdulat gwinda, mă uidete, clesie și ce un probleme, ce un itkeiule, ce un itzodobita, picroptrum. Ეს ყველაფერი მოვიშოროთ, რაც შეიძლება მალე. Ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ადამიანს უფრო ნაკლები დრო რჩება იფიქროს იმაზე, თუ როგორი შეიძლება იყოს მისი მოძღვარი. მაღალი, სუსტი, გამხდარი, დიდი წვერით, თუ ასე ვთქვათ, უფრო ასკეტური აღნაგობის, თუ უფრო საერო შეხედულობის. Რაც შეეხება ამაზე ფიქრმა, შეიძლება ძალიან დიდი დრო დაგვაკარგინოს ჩვენ. Magram, și doar ისიც არის რო, ისაც ჩვენ ვიღაცას ურჩევთ, რომ ამ მოძღვართან მივიდეს და მიდის ასეთი ადამიანი მოძღვართან, გამოდის რომ შემდგომ რაღაცა თითქოს და უნელდება მას მოძღვართან ურთიერთო რაღაცა პატარა შეცდომას დაუშვებს და ცდილობს რომ სხვა მოძღვართან გადავიდეს როგორმე, რადგან ვერ ეხსნება ურთიერთობაში მოძღვარს. Da, și da, tari home, zgavsi pacte, bicaratul arceva aris, dzneli moțvaris, și da, adamianis, și am gase seti sakit, ki rodisat verhteba moțuri, uprosurat adamianis, tazar și mosuli adamianis, sori, schoreba, cristianul, schoreba, ugut stilul, schamoțvari, poste, ugut mai amașitski eșleba, heli. Da, ai sam deni gadas lagadnos, da, talian, bevdros, sakarginius mas, da, sam dros, șeleba, nebismiri, ai haro, ciautalo, ciunro, isadamieni, romelis, ciun, ciautalo, ciun, sakutar, mozgrat, da, mas, mouci, anshua kalak și gadas la, huarnișna, si mas, ro, ciun, mozgris, care și unde da, orice, ciun, ulaze didi mozgari, ciun, ulaze didi, asit, kot masaule, beli, upalia, romelis, ganat, da, udidesi, sibzne modis, da. Ყველა მოძღვრისგან შეიძლება ადამიანმა გარკვეულ ეტაპზე მიიღოს მისთვის სასარგებლო, ასე ვთქვათ, ამათუ იმ საკითხზე სწავლება. Და მაქსიმალურად მივაქციოთ ჩვენ ყურადღება რაღაც გარეგნულ მდგომარეობებს. Ალბათ ეს ნაკლებად არის საჭირო, მთავარია ჩვენი შინაგანის მდგომარეობა იყოს მზად იმისთვის, რომ ჩვენი მოძღვართან ურთიერთობა, მისგან მიღებული რჩევები ჩვენთვის ასე ვთქვათ, მორჩილებით აღსასრულებელი იყოს და ამ შემთხვევაში ადამიანს ბევრი დრო ეკარგება ამა თუ იმ მოძღვრის არჩევაში. Რაც პირველ რიგში აუცილებლად დაისახება კონკრეტულად შეიძლება იმ მოძღვართანაც, რომელთანაც ისმივა და აუცილებლად მასთანაც შეიძლება გაუჩნდეს ანალოგიური პრობლემა. მთავარია მისი ქრისტიანული ცხოვრება ტაძარში მოსვლის შემდგომ არ წარიმართოს ისე, რომ თუნდაც იმ მოძღვართან, რომელიც მან აირჩია, მასთან ურთიერთობაშიც რაღაც დამაბრკოლებელი იყოს. Და ნებისმიერი მოძღვარი, რა თქმა უნდა, მზად არის და ნებისმიერ მოძღვარს აქვს იმის ძალა, აქვს იმის უნარი, რომ თუნდაც ის ადამიანი, რომელიც გარკვეულ დროს ცოტა მერყევად უყურებდა ამ მოძღვარს, გარკვეული ურთიერთობით, მასთან დაახლოებით, გაცნობით, ალბათ აუცილებელია ის, რომ ადამიანი სანამ მივა მოძღვართან ახსარება სიტყვის, რამოდენიმე მსახურებას დაესწროს იქ, რამოდენიმე სასულიერო პირი იქნება აუცილებლად აქ მოხდეს მოძღვრის არჩევა, თუ მაინდა-მაინც ასე წარმოუდგენია მას მოძღვრის, ასე ვთქვათ, შერჩევა და მოძღვართან თავისი ურთიერთობის დალაგება. Რის საშუალებაც მადლობა ღმერთს არის, ძალიან ბევრი სასულიერო პირი არის დღევანდელ დღეს საქართველოს ეკლესიაში და ძალიან ნორმალური არის თუნდაც, რომ ჩვენ კონდე საშუალება იმას, რომ ავირჩიოთ, მაგრამ როდესაც ადამიანი მაინდა-მაინც რაღაცა კონკრეტულ თვისებებს ეძებს მოძღვარში, ეს უკვე არასწორია, რადგან ჩვენ გვავიწყდება ჩვენი დანაშაული ამ შემთხვევაში. Და ამ დროს შეიძლება საერთოდ ვერ ვნახოთ ჩვენთვის იმდენად
გავიტაცოს რაღაცა ბროდმა აზრებმა ეს ფიქრები ჩვენი რომ ძალიან ბევრი დრო დავკარგოთ და საბოლოოდ ვერ მივიდეთ მოძღვართან. ასე რომ მაინც ურჩევდით ყველას რომ ყველა მოძღვარი კარგია, მაგრამ რა თქმა უნდა, ვიღაცისთვის ის საუკეთესო არის, ვიღაცისთვის კარგია და ამას გვასწავლიან ეკლესიის მამები ჩვენს, მაგრამ ალბათ კარგია მაინც რომ ურთიერთობა დაიწყოს არათუ თავიდანვე აღსარებით, თავიდანვე რაღაც. Zugjer ასე წდება ადამიანს რაღაცა ისე მოაწვება ხოლმე ისე და რომ ეს არა აქვს მისთვის მნიშვნელობა, ეს როგორი შეხედულება ჩამოუყალიბდება კონკრეტულად მოძღვართან, ის მაშინ ნამდვილად ეძებს იმ ადამიანს, რომელიც სრულად გაიზიარებს იმ ციხარებას, იმ ტკივილს, იმ სევდას და მას დაამშვიდებს და რაღაც რჩევას მიცემს სულიერს, რომელიც მას გონს მოიყვანს და ამ დროს ზოგიერთი ადამიანი ამ ცებნაში შეიძლება საერთოდ ისე დარჩეს და საერთოდ მოძღვრის გარეშე დარჩეს. და ბევრია სხვათა შორის ასეთი ადამიანი ძალიან, რომლებიც აი ამ ძებნაში მოძღვრის გარეშე დარჩენილან ყველაზე რაღაც ჩვენ მოძღვარში არ უნდა ვეძებდეთ ისეთ განსაკუთრებულ მდგომარეობას. ჩვენ ყველას მოძღვარი რა თქმა უნდა უფალი არის და ჩვენ ყველას ერთი მოძღვრება გვაქვს მართლმადიდებლური სარწმუნოების, ასე ვთქვათ, აღმსარებლებს რომ ჩვენ ყველაფერს ვასწავლით, ასე ვთქვათ, იმ სწავლებით, რაც ჩვენამდე ესეთი დოგმატური სწავლებით მოვიდა, წმინდა მამების განმოცემით მოვიდა, წერილობით მოვიდა. შესაბამისად, ის სულიერი საზრდო ყველა მოძღვარს გააჩნია და რა თქმა უნდა, ყველა ადამიანისთვის არის ეს ხოლმე საცდომი. იმიტომ უფრო კარგია, როცა ადამიანი კარგად ჩამოაყალიბებს თავის მდგომარეობას. Როდესაც მან ძალიან კარგად იცის თუ რაში ჭირდება მოძღვარი, არათუ ხშირად და ისეთ მოძღვარზე როგორც ამბობენ რომ აი მე მასთან კარგი ურთიერთობა უნდა მქონდეს, მეგობარი უნდა ვიყო, ხშირად ისე უბრალოვდება მასში ეს მათში ეს ურთიერთობა, იმდენად რაღაც ისეთი ხდება ძალიან თამამი, რომ ეს უფრო დამღუპველია, ასეთი ურთიერთობა უფრო აი დამანგრეველი არის ადამიანისთვის, როდესაც იქ მოგზალება იკარგება, როდესაც არანაირ ასე ვთქვათ ზღვარი თითქოს დაიკარგება მოძღვარს და მრევლს შორის. ამას შობია ისეთი მოძღვარი გვყავდეს, თუნდაც რომელიც დისტანციური იქნება, თუნდაც რაღაც არ გამოირჩეოდეს ყოველთვის ჩვენთვის ისეთი თბილი მიღებით, ყოველთვის რაღაცა განსაკუთრებული ჩვენთვის რაღაცა მდგომარეობით, მაგრამ ჩვენთვის რაც აუცილებელია, ის მას აუცილებლად ექნება ის, რომ ჩვენ მივალთ აღსარებას, ვიტყვით რჩევას, მოგცემს რაღაცას დაგვარიგებს ისეთ სულიერ საზრდოს მოგცემს და გარკვეული პერიოდი ჩვენ გაყვება შემდგომ. რა თქმა უნდა, ადამიანს სჭირდება ან აღსარებაზე მოსვლა, ან ისევ რაღაცა სევდის გამო, მწუხარების გამო, ტკივილის გამო, ან რაიმე შეკითხვა და სჭირდება მას. ანუ ადამიანს მოძღვარი არ ჭირდება ყოველთვის თან სატარებლად. მას ის სჭირდება სულიერი საზრდოს მისაღებად და რაც თავარია ეს საზრდო მისი იყოს, ეს სწავლება მისთვის იყოს, ის სწავლება რაც ღმერთთან მიიყვანს და რა თქმა უნდა ზედმეტი შერჩევები შეიძლება იყოს, არ იყოს საჭირო. საგებია. როგორი უნდა იყოს დამოკიდებულება ამასთან დაკავშირებით, უკვე ვისაუბრეთ ხო გარკვეულწილად მოძღვრის. აი ეს მორიდების, მოწიწების მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია ხო ურთიერთობაში. დიახ, რა თქმა უნდა. რა შემთხვევაში ხშირია შემთხვევები, როდესაც ადამიანები გარკვეულწილად უკვე შეეხეთ თქვენ ამ საკითხს, როდესაც სურთ რომ შეიცვალონ მოძღვარი. გამართლებული რა შემთხვევაშია? გასაგებია, როცა ხა ძიების პროცესშია ვიღაც და ზედმეტად ბევრჯერ იცვლის მოძღვარს, მაგრამ არის თუ არა ისეთი შემთხვევები, როცა შეიძლება გავამართლოთ მოძღვრის შეცვლა? კი, რა თქმა უნდა, ალბათ პირველ რიგში ხშირად ესეთი დამოკიდებულება არის რატომღაც, რომ როდესაც ადამიანი დაუშვათ მსახურობს სადღაც ტაძარში მივიდა, რომელიმე ტაძარში იკავს მას მოძღვარი და მას უწევს სხვადასხვა ტაძრებში მსახურებაზე დასწრება და მას აქვს ხოლმე უფლება თუ მოძღვართან აქვს ამაზე ნასაუბრები, რომ აი დაუშვათ თუ მომიხდა იქ მსახურებაზე ყოფნა, თუ შეიძლება იქ თქვა აღსარება, იქ ვეზია რომ ანუ ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში ძალიან თავისუფლები ვართ, რადგან რაც მთავარია, ჩვენ ერთი მოძღვრება გვაქვს, ერთი ეკლესია, ერთი წირვა, ერთი ზიარება. აქედან გამომდინარე, არც თუ ისე რთული არის ის და არც თუ ისე მიუღებელია ის საკითხი, რომ ადამიანმა თუნდაც
რამოდენიმე მოძღვართან თქვა სახსარება. Რა თქმა უნდა, არის ისეთი მოძღვარი, რომელთანაც ჩვენ ყველაფერზე ვსაუბრობთ, რომელთანაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ძალიან დაწვრილებით, ძალიან სიღრმისეულად. Არის ისეთი მოძღვარი, ანუ რომელმაც ჩვენზე ყველაფერი იცის. Მაგრამ არის მოძღვრები, რომელთანაც ჩვენ შეგვიძლია მისვლა და რაღაც ყოველდღიურ ცოდვაზე ვისაუბროთ. Ამ შემთხვევაში ეს შეიძლება, ასე ვთქვათ, არ იყოს, არ ნიშნავდეს მოძღვრის გამოცვლას. Ჩვენ ყოველთვის ფიქრობთ, ჩვენ გვყავს სულიერი მოძღვარი, რომელთანაც საუშად პირველად მივედით, მასთან მან ჩვენზე ყველაფერი იცის, თუნდაც იმ შემთხვევაში, როდესაც რაღაც ისეთ საკითხზე ვსაუბრობთ სხვასთან გაკვრით, მათთან შემთხვევაში გაკვრით საუბარი ნიშნავს, რომ მან ამ შემთხვევაში ყველაფერი იცის ჩვენზე. Ამ შემთხვევაში ალბათ ძალიან ნორმალური არის, რომ ადამიანს ჰქონდეს ლოცვა კურთხევა იმისა, რომ თუნდაც სხვა მოძღვართან თქვა სახსარება, როდესაც ის სხვაგან ესწრება წირვაზე. Ან შეიძლება ესა თუ ის მოძღვარი წავიდეს ქალაქიდან. Მაგრამ არ არსებობს ეს ტერიტორიული დაბრკოლების მომენტი ამ შემთხვევაში? Ან შეიძლება ქალაქიდან გავიდეს, ხო, მოძღვარი და გარკვეული პერიოდი მასთან შეიძლება ჰქონდეს სახსარების თქმის უფლება. Შეიძლება ერთ-ერთი კიდევ დამბრკოლებელი ის, რომ დაუშვათ, ან სურვილის გამჩენი ის, რომ ას უნდა სხვა მოძღვართან თქვა სახსარება. Ეს არის სირცხვილის მომენტი, როდესაც ადამიანი შეიძლება გაგიჩნდეს რაღაცა სირცხვილის მომენტი, რაც არასწორია, იმიტომ რომ თუ სხვასთან ვაშკაცი ხარ, მაშინ მოძღვართან რატო ვერ ხარ ისეთი ვაშკაცი და ისეთი მაგარი დაუშვათ, რომ გეყოს სითამამე იმისა, რომ ის ცოდვა, რომელიც ჩაიდინე, აღიარო. ალბათ ცოდვის ჩადენა უფრო დიდი სირცხვილია, ვიდრე ამ ცოდვის აღიარება მარტო მოძღვართან. Ასე რომ მაინც ის რო ადამიანს ესე არაფრის გამო მოუნდეს მოძღვრის შეცვლა, ესეთი რამე არ ხდება ხოლმე. Რაღაცა მიზეზი აქვს, მაგრამ შეიძლება ეს მიზეზი არ იყოს მისაღები მიზეზი, გამომდინარე იქიდან, რომ ის მოძღვარიც, რომელიც გონია მას, რომ ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვერ გაუგებს ამის გამო, ძალიან მარტივად, უფრო თბილად გაიქოს ეს უფრო. Და შეიძლება ელოდებოდა კიდევაც ამ ადამიანისგან კონკრეტული ამ საქციელის ჩადენას, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ადამიანები ვართ და ჩვენ ყველანი, ასე ვთქვათ, ამ ქვეყნის მცხოვრები ვართ და რაღაცა გაგვივლია ჩვენს შემთხვევაშიც რაღაც ყოფილა. ასე რომ ამ შემთხვევაშიც თუ აი სირცხვილის გამო არ ხდება ეს და ხდება ჩვეულებრივი იმის გამო, რომ დავუშვათ, ან ჩვენი ტერიტორიული გადაადგილებების გამო ადგილიდან ადგილას ვთქვათ აღსარება, ეს სავსებით მისაღებია. მაგრამ ის შემთხვევა, რომ ჩვენ ხსენია მოძღვართან აღსარების თქმა, თუნდაც ეს იყოს ძალიან დიდი ხნის ჩვენი მოძღვარი და თითქოს და ჩვენგან არ მოელოდება ამას, ალბათ ეს უფრო სირცხვილთან ერთად რაღაცა პატივმოყვარეობის მომენტი არის შინაგანად, რაღაცა ესეთი მდგომარეობა, რომ თითქოს ვერ წარმოიდგენს დაუშვათ მოძღვარი ამას ჩვენგან და ჩვენგან ამის თქმის შემთხვევაში ცუდი წარმოდგენა შეიძლება ჩამოუყალიბდეს ჩვენზე, რაც მოძღვრის გადმოსახედიდან არანაირად ესეთი არ წარმოადგენს ამ ადამიანისთვის საფრთხეს. ანუ უკვე შეიძლება ნათქვამი ცოდვის გამო ხო დაუჩნდეს ადამიანს კონკრეტს. კი, კი, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც ზუსტად აი ეს ქმნის ხოლმე ხშირად აი რაღაცა მოძღვართან აღსარებაზე თავშეკავების მომენტს, როდესაც უთქვავს აღსარებაში რაღაც და შემდგომ ამის გამეორება ხდება აღსარებაში რამოდენიმე ჯერ და ეს შეიძლება მძიმე ცოდვა იყოს, შეიძლება მცირე ცოდვა იყოს, მაგრამ მძიმე ცოდვა, მინდა ვთქვა, რომ მძიმე ცოდვა არ არსებობს. მძიმე ცოდვა ის არის, რომელსაც ადამიანი არ ინანიებს და ყველა შეიძლება დიდი ცოდვაც კი პატარა ცოდვა გახდეს, როდესაც ჩვენ მას სინანულით ვაღიარებთ ღვთის წინაშე და მოძღვარი, როგორც აღვნიშნეთ, რომელიც საც აქვს, ასე ვთქვათ, ძალა იმისა, რომ მოგვიტევოს ჩვენ და შენდობის ლოცვა წაგვიკითხოს და ზიარების უფლება მოგცეს, ამ გზით გამგვიწმინდოს და ჩვენ ეს ცოდვა, ასე ვთქვათ, ან პატარა ცოდვად ვაქციოთ, ან საერთოდ ჩვენ, ასე ვთქვათ, წარსულიდან ამოვარდეს მთლიანად. როგორ უნდა აღსარდონ მშობლებმა ბავშვები ისე, რომ ურთიერთობა მოძღვართან ეკლესიაში სიარული ეს ყველაფერი არ იყოს რაღაცა ისეთი ძალდატანებითი და ნებაყოფლობითი იყოს ბავშვის მხრიდან? ეს ჯერ საერთოდ აღზრდა ბავშვების საკმაოდ რთული საკითხი არის დღევანდელ დღეს. ეს არის ალბათ ყველა ოჯახის პრობლემა, შეიძლება ითქვას სასულიერო პირებთანაც
politicosebtanats, mecnierebtanats, khelovan khaltanats, kulturis aromadum tserlebtan, qvelas sheileba es problema igos. Radgan shiria, rodesats es tminda ambia segvasavlian Ivane Ukropiris zalyan bevr saubrobs amasan dakavshirebit da shirat amboben mamebi ro chven titkos da stilobt qvelaperi mivtset chven shvilebs. Mivtset ganatleba, mivtset chatsma, mivtset ასე ვთქვათ, მატერიალურად უზრუნველყოფილი იყვნენ. გადავიტყვანოთ ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში. არ მოვაკლოთ მათ არც მატერიალური, არც ხორციელი სიამოვნება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში აი ეს პრაქტიკა თითქოს ეს შვილის უზრუნველი ყოფნა მაინც უნდა ყოფო არის. ეს კარგია, როდესაც ქრისტიანულ სწავლებასთან, სახარებისეულ სწავლებასთან არის შეზავებული, ამან რა თქმა უნდა უნდა გამოიღოს თავისი ნაყოფი, მაგრამ მარტო ის რო ადამიანს ჩვენ შვილებს ვასწავლოთ ის რომ კარგად უნდა მოიქცნენ სკოლაში, კარგად უნდა მოიქცნენ ინსტიტუტში, კარგად უნდა მოიქცნენ ოჯახში, როდესაც სტუმარი მოდის, ადგნენ, მიესალმონ, ზრდილობიანად იყვნენ, ეს არ კმარა მის სრულყოფილებისათვის, როგორც ადამიანის. აუცილებელი ადამიანმა ის ცნებებით ასწავლოს თავის ასე ვთქვათ შვილს როგორც ოჯახში თუ თავად არ ცხოვრობს ამ ასე ვთქვათ პრინციპით რითაც ის ასწავლის შვილისთვის ყოველთვის მიუღებელი იქნება ის სწავლება როგორც დაუშვათ როგორც მოძღვარმა შეიძლება ვინმე სურჩიოს რაღაც გარკვეული სწავლება მაგრამ თვითონ ვერ ასრულებდეს ამ სწავლებას იმ ადამიანისთვის მიუღებელი იქნება ახლა გაუჩნდება მას ეს კითხვა რადგან ჩვენც როგორც მამები ასე გვიყურებენ და ჩვენ როგორც შვილები ასე ვიყურებთ, ასე ვარიგებთ. ეს შემთხვევა შეიძლება ამ გამოვიყენოთ აქაც, როდესაც мама ან დედა ურჩევს შვილს, რომ ის აუცილებლად ეკლესიაში უნდა დადიოდეს, ის აუცილებლად აღსარებას უნდა ამბობდეს. არ არის სავალდებულო რომ ჩვენ ბავშვი მით უმეტეს, როდესაც ისეთ ასაკში არის 7, 5, 6 წელს მოვიყვანოთ ტაძარში და მთელი რაღაც ესეთი საათობის მანძილზე დავაყენოთ და აბა არ გაინწრე და გარეთ არ გახვიდე და ბავშვი ალბათ იმისთვის მოდის ტაძარში რომ მას უხარია ისეთი სკვერის მიღებაც უხარია გარეთ თამაში ბავშვებთანაც და ეს პირიქით უფრო სასიამოვნო არის როგორც სასულიერო პირებისთვის ალბათ იქ მყოფი ადამიანებისთვის და ძალიან უხარიათ მრევლსაც ჩვენც როდესაც ბევრი ბავშვი მოდის ტაძარში და ჩვენს ეზოში თამაშობენ და ხშირად არ უნდა თქომ ეს ახში წასვლა. ეს რა თქმა უნდა სწორია, მაგრამ არიან ისეთი ბავშვები, რომელთაც ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ძალისხმევის შედეგად მოყავთ ტაძარში მშობლებს და ეუბნებიან, რომ აი თუ ასე არ მოიქცევი მამაოს ვეტყვით და მამაო დახშის და არ გაზიარებს და ეპისკოპოსს არ მოგცემენ და ცუდი ბიჭი იქნები და ცუდი გოგო იქნები. რა თქმა უნდა ესეთი მიდგომითაც ვერაფრით ვერ შევაყარებთ ეკლესიას ეს მათთვის იქნება ყოველთვის სიმძიმე ტაძარში მოსვლა მღვდელთან ურთიერთობა მათთვის იქნება აი ის რაც მათ არ უნდათ არასდროს და ეს არის მძიმე და ეს არის იქ დგომა ერთი საათი და თავიდანვე თითქოს და ჩვენ რაღაცნაირად არასწორი მიმართულებით მივდივართ მაგრამ როდესაც ეს ბავშვს თავისუფლად აქვს მიცემული ალბათ ისევე თავისუფლად უნდა გავატარებინოთ როგორც ფიქრობს როგორც გრძნობს ძალიან სასიამოვნოა თუნდაც ის რომ სასულიერო პირი მსახურობს და იქ ბავშვებიდან ან ზოგი მიდის ზოგი შემოდის ტაძარში. შეიძლება ამან ძალიან დიდი ხმაური არ გამოიწვიოს, ამას ვეცადოთ, მაგრამ ის რომ ბავშვები ესწრებიან და თუნდაც გადაადგილდებიან, თუნდაც რომ რაღაცა იქ უნდათ სანთელი დაიჭირონ, ხათთან მივიდნენ, ეს ალბათ ჩვეულებრივია და პირიქით ჩვენს სიამოვნებით მსახურობთ მათთან ერთად. რაც შეეხება კიდევ ერთხელ იმას რომ თუ განსაკუთრებული რა არის იმის არის ჩვენი შვილები კარგად დაიხიზარდნენ ალბათ ეს ის არის რაზეც პავლე მოციქული საუბრობს ეფესელთა მიმართ ეპისტოლეში რომ ჩვენ არ უნდა განვარისხოთ ჩვენი შვილები და ჩვენ ისინი სახარებისეული სწავლებებით უნდა აღვზარდოთ და პირველ რიგში ქრისტე უნდა გავაცნოთ პირველ რიგში რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ ჩვენს რომ ასევე ქრისტიანულად ვიცხოვროთ ძალიან ხშირად უნდა გვხედავდნენ ჩვენ ჩვენი შვილები რომ ჩვენ ხატების რა თქმა უნდა ხატების წინაშე ვდგავართ ლოცულობთ დედაც და მამას რომ ერთადგანან ერთად ლოცულობენ ერთად მსახურებენ ერთად იტყოვენ ღვთისგან ეს ძალიან დიდი მაგალითია რადგან ბავშვი რომელიც ამას ხედავს ალბათ ფიქრობს იმას რომ დედა და მამა ჩემთვის არ არის ყველაფერი და ის რაც შეიძლება მათ დაუმალო
მათ არ გავაგებინო, ალბათ არის ესეთი ვიღაც, რომელიც ყველაფერს ხედავს, რომელიც ყველაფერს აკონტროლებს და ამ შემთხვევაში მას კიდევ ერთი დასაფიქრებელი რამ უჩნდება, რომ ესეთი ადამიანი არის და რა თქმა უნდა, თუ გავაგებინებთ ჩვენ იმას, რომ ეს არის ღმერთი და სახარებას ხშირად წაუკითხავთ, რასაც ყველაზე სასარგებლო სწავლება არის ჩადებული მშობლებისთვის, პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, ეს აუცილებლად ადრე თუ გვიან ძალიან დიდ შედეგს გამოიღებს, რადგან ეს ადამიანი ბავშვობიდანვე ეცნობა იმას, რაც მისთვის ყველაზე საინტერესო შეიძლება იყოს ცხოვრების მანძილზე, რადგან ყველაფერი, რაც კი ამადა ქვეყანაზე შეიძლება შეიქმნას, მაინც ამომწურავი არის, რაღაც თავის ძალას კარგავს, მაგრამ ქრისტიანობა, ქრისტე უფალი სარწმუნოება, სახარება, ეს არის ის ამომწურავი რამ, რაზეც ყოველთვის შეიძლება ადამიანმა ინტერესი გამოიჩინოს, პატარაობაშიც, დიდობაშიც და ყველაზე დიდი მაგალითი რაც არის ჩვენთვის აუცილებლად ის, რომ ადამიანები, ბავშვები ხშირად მოიყვანოთ ტაძარში და ეს იყოს მათთვის სიხარულით გადადგმული ნაბიჯი და არა ძალდატანებით და ასე ვთქვათ დაჟის მეთოდებით. თუ არ ეზიარები, დაიშჩები, თუ კარგად არ მოიქცევი მოძღვარს ვეტყვით, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ მოგყავს ბავშვები ტაძარში და თავად მშობლებს ვერ ხედავენ ეს ბავშვები, რომ ისინი ეზიარებიან. ამიტომ მათთვის ხშირად ძალიან უცხოა და ხშირად არის ხოლმე ესე, როდესაც ურწმუნო ადამიანებისგან, აი არაეკლესიური ადამიანები მოდიან ტაძარში, მათი ბავშვები განსაკუთრებულად ჭიჭყინებენ და განსაკუთრებულად ტირიან ხოლმე. მაგრამ არიან ისეთი მშობლების შვილები, რომლებიც სახშიც აღასრულებენ იმ წესებს, შეულებებს, საიდანაც ბავშვები ხედავენ ამას და მათთვის ეს თითქოს და ნორმალური არის და მათთვის არ არის უცხო სასულიერო პირი, არ არის უცხო ხატების ირგვლივ მყოფი გარემო, არც ხატებს შორის მყოფი ეს გარემო და ისინი ასე თქვა შეიძლება ითქოს კომფორტულად გრძნობენ საკმაოდ თავს, რაც აუცილებელი არის, რომ ეს თავისუფლება ბავშვებს არ უნდა შეუზღუდოთ, თუნდაც ტაძარში და თუნდაც სახლში რაღაც ბავშვი აუცილებლად ბავშვი უნდა იყოს და ხშირ შემთხვევაში ცელქიც უნდა იყოს, უხდება ძალიან ბავშვს და ეს მე მგონი თავისუფალი თავისუფლება უნდა მივცეთ მათ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. იმედი მაქვს, რომ კიდევ არაერთხელ გაასემაში იქნებით ჩვენ სტუმარი. მაყურებელსაც მინდა დიდი მადლობა უთხრა ყურადღებისთვის. მე მომავალ შეხვედრამდე გამშვიდობებით, დროებით. ჩავიხდით. ერთო სკოლა ლიცეუმი კვირიკე. სკოლაში სწავლება მიმდინარეობს თანამედროვე აპრობირებული მეთოდით. ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების გარდა მოსწავლეები დამატებით სწავლობენ ორ უცხო ენას, ინგლისურ და რუსულს, საინფორმაციო ტექნოლოგიებს, მხატვრულ შემოქმედებას, ქართულ ცეკვას, ხალხურ სიმღერებსა და საგალობლებს, ჭადრაკს, მეტყველებას. პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით მოსწავლეები უზრუნველყოფილნი არიან ორჯერადი კვებით. სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ მოსწავლეები პედაგოგის მეთვალყურეობით ამზადებენ დავალებებს. მისამართი: ალექსანდრე ყაზბეგის 47. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკეთ ნომერზე 551-63-30-00. სკოლა ლიცეუმი კვირიკე. მომავლის საქართველოსთვის.